უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღების შემდეგ პოლიტიკური პოლარიზაცია და ურთიერთბრალდებები კიდევ უფრო გამძაფრდა. მიმდინარე პროცესს ხელისუფლების ოპონენტები ეხმაურებიან, ოპოზიცია აცხადებს, რომ მათი მისამართით განხორციელებული თავდასხმები ნიშნავს იმას, რომ ეს კანონი მოქმედებაშია და ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი ხელისუფლებაა. ოპონენტებს ბრალდებითვე პასუხობს მართველი გუნდი. რუსული კანონი უკვე მოქმედებაშია, რუსული მთავრობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ კრემლის ინსტრუქციები შეასრულონ. შტურმი დემოკრატიულ ძალებზე, ოფისის დარბევა, ჩასაფრებები სადარბაზოებთან, ფიზიკური ანგარიშწორება, სწორედ ეს არის რუსული კანონი. ამას არანაირი სამართლებრივი დედლაინი არ ჭირდება, არც ხელმოწერა პაპუაშვილის მხრიდან. ივანიშვილმა ეს ნაბიჯი გადადგა, ქვეყანა აი ამ ბრძოლის სპირალში შეიყვანა და ერთადერთი გამოსავალი არის რუსული მთავრობის დასრულება არჩევნებზე. ამას გააკეთებს ქართველი ხალხი, ქართველი ხალხი აუცილებლად გაიმარჯვებს და ამ შემდეგ დემოკრატიული ძალები გააუქმებიან ყველა იმ კანონს, რომელიც უკავშირდება რუსეთს და კრემლს. ამ კანონს მოქმედების დიდი ხანი არ უწელია და აქედან გამომდინარე ვერ მოასწრებს იმ საზიანო შედეგების მოტანას, რაც შეუძლია რომ მოიტანოს და ასეთი შედეგები ბევრნაირი შეიძლება იყოს. რაც საჯარო თითქო მე ახალს არაფერს არ დავამატებ, რაც საჯაროთ არის ბევრჯერ ნათქვამი, როგორც კონკრეტული ადამიანების მიმართ, ისე საქართველოს მოქალაქეების მიმართაც. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმედი მაქვს რომ ჩვენ შემოდგომაზე დავასრულებთ ერთგულ მართლობას და ამ კანონის მოქმედებასაც ამასთან ერთად. გამოფხიზლების უებარი წამალი გამოდგა ეს კანონი. აქამდე საზოგადოებას ეძინა და არ ჰქონდა წარმოდგენა, საით მიდიოდა მათი ხელისუფლება და ქვეყანა ამ ხელისუფლების პირობებში. ამ კანონმა რაღაცნაირად მაღვიძარას ეფექტი შეასრულა და ეს უნდა გამოვიყენოთ პოზიტიურად. ზოგადად, როცა რაღაცა ცუდი ხდება, შენ გაუნებურად, შენ ყველაფერ უნდა გააკეთო იმისთვის, რომ საშენოდ გამოიყენო ეს ცუდი რაღაცა და კარგი ამ შემთხვევაში მხოლოდ ის არის, რომ რაც ჩვენს გონებაში ხდება, ასეთი ტიპის შეურაცხყოფის მიღების მერე საზოგადოებისგან.